სალამი მეგობრებო, მოგესალმებით, გაბედე დაბრუნდა ახალი ეპიზოდით. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ლეონ მათითაშვილი, ჩემი ძალიან ბევრი წლის მეგობარი, რომელთანაც მაკავშირებს ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი ცხოვრების რაღაც ეპიზოდები და მე მოხდა რაღაც ბოლო 3 წლის განმავლობაში ლეონი დიდი ხნით წავიდა საქართველოდან და რაღაც მომენტში მოვყვები ალბათ მაგ ისტორიას, რომ რაღაც როგორ შეიძლება რომ ერთი ადამიანის ნათქვამი სამუდამოდ დარჩეს სხვა ადამიანის მეხსიერებაში და ანუ შენ მართლა გქონდა თუ გაქვს ეგ ჩემს ცხოვრებაში, კონკრეტულად რო თქვა, ეგ მომენტი იყო, რომ მართლა ძალიან დამამახსოვრდა რა და შენი გულშემატკივრობა დღემდე მახსოვდა და მახსოვს გამოჯანმრთელების დასაწყისში მოკლედ რა. მადლობა დღეს რომ მოხვედი. მადლობა მონაწილეობისთვის და დავიწყოთ მაშინ რა. მადლობა სანდრო, პირიქით მეგიხდი მადლობას, ესეთ კარგ რამეს რო ემსახურებით დააკეთებთ. იმ ნაწილზე გეტყვი რომ ჩემი მხარდაჭერა იყო არა ცალმხრივი, არამედ ასევე შენ განაძღებულობდი მხარდაჭერას ყოველთვის და დღემდე გგრძნობ და დიდი სიმპათიით ვარ განწყობილი შენს მიმართ. მადლობა მოწვევისთვის და მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. მადლობა. მე შეუთანხმდი მანამდე ლეონს კი არ ვკითხე რომ მეთქი არ ითქო რამე თქო რაზეც არ გინდა რომ იქნება არ ვილაპარაკო და მითხრა რომ არა ეგეთი რამე არ არისო და შესაბამისად მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს საუბარი. ხო და პირველი კითხვა ერთი ის ყავდა რა ქვია ლექტორი ფსიქოლოგიაში რა და რო იწყებოდა ხოლმე ეს ლექცია ეს გვეკითხებოდა რომ როგორ ხარო რა ეს ქალბატონი ნანა ძალიან საყვარელი ფსიქოლოგი. და ყველა რო პასუხობდა როგორ ხარს რა მე მეორედ იცოდა ხოლმე ჩაკითხვა რომ არა აი როგორ ხარ და ის მეორე როგორ ხარ ყოველთვის სხვანაირი იყო რა თითქოს რა ხო და მინდა რომ ეს ეგრე კითხო მიუხედავად ამ ჩემი შესავლისა რომ აი ეხლა როგორ ხარ მოდი ეს მე უკვე ჩავთვლი რომ მეორედ ვეკითხები ხო იცი რა ხა მაყურებლისთვის რამდენად გასაგები იქნება ეს ჩემი პასუხი არ ვიცი, მაგრამ ვიცდები, რომ სოციალური როგორ ხარდან გამოვიდე და რეალურად ვთქვა როგორ მდგომარეობაში ვიმყოფები. ეს ფიზიკურ სხეულზე შეიძლება ვიგულისხმო, შეიძლება ემოციურზე, შეიძლება ზოგადი მდგომარეობა ვთქვა, ჩემი სოციალური მდგომარეობა ვთქვა, ან ერთობლივად ვთქვა. დღევანდელობაში მაგ კითხვაზე პასუხი მაქვს ესეთი რომ მე რომ გიპასუხო ემოციებიდან თუ როგორ არის ჩემი ემოციები ეს არ იქნება გულახდილი გულწრფელი პასუხი იმიტომ რომ ძალიან ხშირად იცვლება ეს ემოციები საერთო ჯამში ვიძახი რომ ფანტასტიკურად გადასარევად ვარ იმიტომ რომ თავისთავად მე განვითარებადი არსება ვარ ისევე როგორც შენ და სულ რაღაცა ნეგატიურ ემოციებს განვიცდიდე ან მარტოობაში ვიждდე სადმე ოთახში მაინც ვითარდები და აქედან გამომდინარე პასუხობ რომ კარგად ვარ მადლობა ღმერთს რომ კარგად ვარ ოკეი მადლობა და აი რაღაც შესავალში ხო რა ლეონ მათითაშვილი და ესე წარგადგინე რა მაგრამ აი ლეონ მათითაშვილი ვინ არის ლეონ მათითაშვილი არის ალბათ როლი ესეთი რაღაცა რეჟისორივით რომელსაც აქვს კიდე შეთავსებული ძალიან ბევრი როლები და მაიმუნობს ლეონ მათითაშვილი ანუ თამაშობს ამ ცხოვრებაში რასაც თქვათ მატერიალურ ცხოვრებას ვეძახით და რა ვიცი მეგობრის როლშია, რაღაცა პარტნიორის როლშია, იქ რაღაც სპეციალისტის როლშია და ასე შემდეგ, მოქალაქის როლშია და რაღაც ქვეყანაში ტურისტის როლშია. ბევრი როლებშია ლევან მათითაშვილი. ანუ ეს რასაც ლევან მათითაშვილი ქვია. ოკეი. კაი და ანუ და აი აღიქომ რომ ეს ცხოვრება რაღაც თამაშია და ამ თამაშში თამაშობ ამ ლევან მათითაშვილი თამაშობს, მაგრამ ლევან მათითაშვილმა რაღაცა პერიოდის წინ ესეც როლი იყო
გადაწყვიტა რომ მოდი მე ახლა უნდა დავდგე რაღაცა სულიერ გზაზე. ეს ლევან მათითაშვილმა გადაწყვიტა. იმიტომ რომ ეტკინა. ძალიან ეტკინა რა რაღაცეები ცხოვრებაში ეტკინა, მოხვდა, მაგრამ დაიჟეჟა რა ასე ვთქვათ რა. დაიღალა. ლევან მათითაშვილი, ეს რეჟისორი რომელიც ამ მთავარი, მაგრად დაიღალა. და შექმნა კიდე ახალი როლი, რომელსაც ქვია რაღაცა spiritual რაღაცა სულიერი გზა, გამოჯამრთელების გზა, ან გამოღვიძების გზა, სინონიმებია ეს. და იმ როლიდან დადგა მაგ გზაზე. არ ეგონა რა რეალურად რა რომ ასეთი რთული და მტკივნეული აღმოჩნდებოდა ეს გზა ეკლიანი მაგრამ საინტერესო ძალიან საინტერესო და როგორი რაღაც აღმოაჩინა იცი რომ არსებობს დაავადება ერთადერთი დაავადება სანდრო მსოფლიოში რომელიც გეუბნება რომ ავად არ ხარ ეს გულისხმობ? ანუ აი ეს დაავადება, დამოკიდებულება, რასაც ვეძახით, ну სხვადასხვა სახელწოდებით ეს დაავადება, ერთადერთი დაავადება არის მსოფლიოში, რომელიც გეუბნება, რომ ავად არ ხარ. ხა. სხვა დაავადება ყველა ჩანს, ხედავ, ფაქტობრივად ხედავ, შეიგრძნობ, განიცდი და ამ დაავადებას ჩანს ყველგან ჩანს რა. და ეს დაავადება, ანუ გეუბნება, რომ შენ კარგად ხარ, ჯანმრთელი ხარ, კაი ტიპი ხარ, უნდა გაერთო, იცხოვრო, იგულაო და შენ მართალი ხარ. შეიძლება სხვა იყოს ავად, მაგრამ მე ავად არ ვარ. ზოგადად დაავადებას არ აღიარებს საკუთარ თავთან. და ეს აღმოვაჩინე, მიხდი, რაღაცა წლების წინ, რომ ესეთი სახის დაავადება არსებობს და საკმაოდ ღრმად შევედი და ჩემ თავშიც ვიპოვე. და აი მან ლევან მათითაშვილმა მოახდინა ძალიან დიდი ტრანსფორმაცია. ოკეი. მოდი, ეხლა დაუბრუნდეთ ცოტა ხანი მანდ რა. რომ ეს ეპიზოდი შენ რაღაც ბევრ ადგილას იყავი, ბევრ პოდკასტში, გადაცემაში. ადამიანებმა ამ ლევან მათითაშვილი ამ ახალი როლით, რომელიც შენ დაიწყე, გაგიცნო და შენი მთელი ეს ბოლო პერიოდის საქმიანობა თვალყურს ადევნებენ, შენი რითრითი და ასე შემდეგ. მაგრამ აი იმ დროში რომ დაუბრუნდეთ, არა იქ სადაც მეც გაგიცანი რომ ცოტა გტკიოდა ჯერ კიდე. აი მან სანამ მოხვიდოდი რა, იმიტომ რომ მინდა რომ ეს ეპიზოდი იყოს აი რაღაცნაირი ეგეთი რუქა რა შენი აი მთელი milestone-ებით, საიდან დაიწყე და ეხლა სათხარ რომ მაყურებლისთვის და ჩემთვისაც, იმიტომ რომ სუსუ დასაწყისი მეც არ ვიცი რა. კარგი აღსაქმელი იყოს ან საკუთარ თავზე მე გადმოსატანად ან რაღაცეებისთვის ეს წერტილები რომ შეერთდეს რომ ძალიან ტკივილის მერე ადამიანს შეუძლია რომ აღმოჩნდეს ხო და ლევან მათითაშვილი რა ვიცი 3 წლის წინ მართლა იმაში პორტუგალიაში ხوار ჩამოფრინდი ციდან ხო ანუ საიდანღაც მოხვედი გამოსავალში რომ მოხვედი ეგ ვიცი და აი გამოსავლამდე შენ მიეკუთვნები იმ ადამიანების რიცხვისაც ჯერა რომ ყველაფერი ბავშვობაში იწყება ანუ ეს ტრავმული გამოცდილებები იმ ადამიანთა რიცხვი რომელიც ამბობს რომ ყველაფერი იწყება ნახე როგორ თქვა ეს ბევრად ადრე ვიდრე გავჩნდებოდი მაღე და შენთან მაშინ რა დაიწყო აი ისეთი რამაც განაპირობა რომ მე ჩვენ ცხოვრების შუაში გამოსავალში ვხდებოდეთ მადლობა ჩემთან დაიწყო ტკივილი ალბათ აი იმ მომენტიდან როცა გავიაზრე რომ არსებობენ გარე სამყაროში სხვადასხვა სახის არსებები მათ შორის ადამიანები არსებობს მე რომელსაც აქვს სხვადასხვა ფორმის და სახის ტკივილი ტანჯვა მაგ მომენტიდან დაიწყო ძალიან საინტერესო ფილმი სერიალი შეიძლება დავარქვა.
თავისი შიშებით, სხვადასხვა ჟანრებით, манипуляციებით, თავის გადარჩენით ძირითადად. ეს манипуляცია იმისთვის მჭირდებოდა, რომ თავი გადამერჩინა. ვადაპტირებულიყავი სხვადასხვა სახის სოციუმში. ამ манипуляციას მე არ ვგულისხმობ მხოლოდ და მხოლოდ ადამიანების კუთხით, საკუთარ თავთან манипуляციები, ანუ საკუთარი თავის მოტყუება, ანუ საკუთარი თავის დაცვა. საკუთარი თავისგან. იმიტომ რომ იყო რა შიშები საკმაოდ ძლიერი, რომელსაც ხვდებოდი რომ მე თვითონ უნდა გავკლავებოდი მაგ შიშებს. ანუ ვერავინ ვერ დამეხმარებოდა და ტვინი გარკვეულ რაღაცა მეთოდებს მთავაზობდა. თუნდაც რაღაც გარიგებებს, ასე ვთქვათ, საკუთარ თავთან, რომ აი ხა ამას თუ გავაკეთებ, ნაკლებად იქნება ყველაფერი საშიში. მაგრამ გიცდია, ანუ იქნებ რაღაც შიშებთან ვიღაცები დახმარებოდნენ, მაგრამ უბრალოდ რა თქმა უნდა, მიცდია, ეს თავიდან ბავშვობაში იყო ტირილის გამოვლინებით, ანუ რაღაცა სურვილების გამოვლინებით. რა თქმა უნდა, რაც შეეძლოთ, ეხა ძალიან მადლიერი ვარ ჩემი ოჯახის და ყოველთვის გვერდზე მედგნენ რა, ოჯახის და მეგობრებიც და ზოგადად არ მაკლდა ყურადღება. მაგრამ ზუსტად მანდაც რაღაცა სახის ტკივილი იყო, რომ ეს ყურადღება, რომელსაც ვღებულობდი, არ აკმაყოფილებდა და არ აყუჩებდა იმ ტკივილებს. იმიტომ რომ არ ვიცოდი, ანუ მათი რა ბრალია, ანუ არ ვიცოდი როგორ გამომეთქვა ეს ტკივილი, რა ტკივილშიც ვიყავი. და რა შიშებიც მქონდა, ამისი გამოთქმა არ შემეძლო. ნუ წლების მერე კი მივხვდი მე და დღეს სხვას რაღაცა უზიარებ ამ ჩემ გამოცდილებას, რომ აღმოვაჩინე, რომ ყოფილა სისტემა, აი კომუნიზმი მაგალითად რა. აი კომუნიზმი არის ეგ სისტემა. რომელშიც დღესაც ვიმყოფებით. საზოგადოება, მე არ ვამბობ პოლიტიკურ ჭრილში, ანუ მე ვამბობ მენტალურ ჭრილში, ხო? მენტალობას უყურებ როგორც აზროვნების მენტორს. ანუ ბოსი მყავს რა, გონებაში რა და ის ბოსი ხელმძღვანელობს რა. და ის ბოსი მეუბნებოდა, რომ შენ ახლა ამას თუ გააკეთებ, ან ორიანს თუ მიიღებ, მტკივნეულია და არა გაქვს უფლება რომ ორიანი მიიღო, ან შენ თუ რაც მოგწონს ისე გააკეთებ რაღაცას, შენ არა გაქვს უფლება და ეს მტკივნეული იყო. ეხა არ ვსაუბრობ მე იმ დაავადებაზე, ეს ზოგადად დაავადების მიღმაც ეს სისტემა არის რა. და რომელი დაავადება ამ ყველაფერს აათმაგებს. იმიტომ რომ ვიღაცას თუ ჭექა-ქუხილის არ ეშინია, დაავადების მქონე ადამიანს ჭექა-ქუხილის ისე ეშინია, რომ ან ორიანს თუ ჩვეულებრივი ადამიანი მიიღებ და კი იყო სტრესული, მაგრამ დამოკიდებულისთვის ორიანი იყო რაღაც კატასტროფა. და რატო? იმიტომ რომ დამოკიდებულ ადამიანს ეშინია საკუთარი შეგრძნებების, იმიტომ რომ მტკივნეულია მისთვის შეგრძნება. და გარკვეული მოვლენები მისთვის არის ძალიან სახიფათო, იმიტომ რომ აი ეს მოვლენა, რასაც ხედავს, თუნდაც საუბარი მის მიმართ კრიტიკა, შეფასება, თუნდაც რაღაც ქათინაურის თქმა, მასში აღძრავს რაღაცა სახის ემოციას და ეს ემოცია ის განცდა არ შეუძლია, იმიტომ მტკივნეულია მისთვის. ეს არის ღრმა ბავშვობიდან. და აი იტრამებაო რომ გავიძახით მერე, ანუ ხო, იტრამება, იმიტომ რომ ეს ტკივილი მისთვის გაუსაძლისი ხდება. და ეს ტკივილი, ოღონდ ისეთ უმნიშვნელო დეტალებზე აქვს ეს რეაქციები, გამწვავებული რეაქციები. და რაც უფრო დრო გადის, მით უფრო უმწვავდება ეს რეაქციები, რომ სუტკივილში ცხოვრობს შესაბამისად რა და მე იზოლაციას იკეთებს, ანუ თვით იზოლაციაში შედის, ესეც თავდაცვის მექანიზმი უკეთებს. ოღონდ კიდე ერთი ფაქტორი არ უნდა დამავიწყდეს, რომ ეს დაავადება კიდე რა, როგორი დაავადება რა, ძალიან საინტერესოა ამავდროულად რა. რეალურად ჯერა ადამიანს, დამოკიდებულ ადამიანს კი არ იტყუება. არ იტყუება, ანუ რეალურად ჯერა თავისი წარმოდგენების. ანუ 100% ჯერა თავისი წარმოდგენების, არ იტყუება ის. და თუ გინდა რომ საკუთარი თავი შეიმეცნო და გაიცნო, აუცილებელია რომ გამოხვიდე კომფორტის ზონიდან. სხვანაირად წრეზე ტრიალებ და კომფორტის ზონიდან დამოკიდებული ან თანადამოკიდებული ადამიანი არ გამოვა.
არ გამოდის. იმიტომ რომ ის საკუთარ წარმოდგენებში ცხოვრობს, რომელსაც ჯერავს, ხო. და იდეალიზირებას უკეთებს. ანუ რატო უნდა გამოვიდეს? და როდის გამოდის? რაღაც დროს ხო გამოდის? გარკვეული რაღაცა ადამიანების რიცხვი გამოდის. დღეს საქართველოში ხო, რატო ჩამოვედი, რატო ვიმყოფები საქართველოში? იმიტომ რომ რაღაცა მეც ახლა ამ წლების განმავლობაში მომიგროვდა რა, ეს დაკვირვება, კვლევები. საქართველოში დღეს არის ეპიდემია. მოგეხსენება, შენც კარგად იცი, სანდრო, ეპიდემია არის რეალურად ამ დაავადების. ის გავითვალისწინოთ კიდე, რომ არის მართლა ესეთი დაავადებაა, რომ გეუბნება, რომ არ ახარ შენ ავად. ანუ ყოველთვის სხვისკენ იშვერ ხელს, შენი ცუდათყოფნის მიზეზი სხვა არის ყოველთვის და შენ თავს არ უყურებ, ანუ რატო შეიძლება რეაქცია კონდეს სხვის მოქმედებაზე და რატო ღიზიანდებოდე, ან რატო წყინდეს, ან რატო ბრაზდებოდე სხვა ადამიანი ამა თუ იმ რაღაცა მოქმედებას რო ახორციელებს. ამაზე ანალიზს ვერ აკეთებს ადამიანი, რომელიც ავად არის. ეს არის დიაგნოზი. არაგაცნობიერებული ცხოვრება ეს არის შიგნით თავისი წარმოდგენების იდეალიზირებული და მაგაში ჩაკეტილი არსებობა არის თვითნებური და განპირობებული გონება რასაც გეუბნება იმ წრეში და იმ რაღაცა კვადრატში ცხოვრობ რა და შანსი გეძლევა როდესაც შენ მაგრაძიანდები რა სამწუხაროდ ხო ესეა რა სანამ მაგრა არ დაზიანდები ადამიანი, სანამ არ გაიჭყლიტები რა, მანამდე ვერ ხვდები რომ დახმარება გჭირდება. მე შევადგინე ჩემი პროგრამა შევადგინე, ვიმუშავე ამაზე. დღესაც მოხარული ვარ რომ გამოსავალთან ისევ აღვადგინე მე ურთიერთობა, თანამშრომლობა და ძალიან კარგ კურსს შევთავაზებ, ხო, ესეთ საავტორო კურსს შევთავაზებ. მალე ძალიან და მოდი მაშინ დაუბრუნდეთ ახლა მაგას. გამოსავალში შენ როგორ მოხვედი? რა უძღოდა რა უძღოდა მაგას წინ რა ანუ ბაქრაძეზე შენს მოსვლა სანამ ხვიდოდი შენ რა ეხლა მაყურებელი ისე ვიფიქრებს რომ დამოკიდებულებაზე რო ლაპარაკობს ანუ თვითონ ქონდა ეს პრობლემა რისი პრობლემა ქონდა საერთოდ რა ისი აი ძალიან მე მაგაზე ხო იცი რას ვიძახი ანუ მეტი რაღა უნდა დაგემართოს რომ დაიბადე რა ხო მეტი რაღა უნდა შეგემთხვეს რა აი ამაზე მეტი რომ იბადები რა მაგრამ ნუ ეს ეგზისტენციალური საკითხებია და ეგეც დგება რა საჭიროება მაგისი რომ იჭედები და მე მან გჭირდება პასუხები რომ მანდაც რაღაც ახალ ეტაპზე გადახვიდე ჩემი და გამოსავლის ურთიერთობა ძალიან საყვარელი ისტორიაა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიაა ჩემთვის და როგორ დაიწყო? ანუ გარკვეული პერიოდი ამ მთელი ცხოვრება რა შეიძლება ითქვას რა. კი ვიყავი რა წარმატებული რა და რაღაცა კარგი ოჯახი, რაღაცა მეგობრები, არ ვიყავი რა, ეხლა ისე რაღაცა გარიყული ადამიანი და ფაქტობრივად ვამბობ რა, გარედან ესე რომ შემოვიხედოთ. ცოდნაც მქონდა ისე თქო როგორ იყო იცი რომ რაღაცა მოქმედებებს ვაკეთებდი, თუნდაც ურთიერთობის ნაწილში, თუნდაც ქიმიურ ნივთიერებებთან ურთიერთობის ნაწილში, რომელიც მაზიანებდა. და ვერ ვხსნიდი რა იყო ეს ერთი და იგივე მოქმედებების გაკეთება, რომელიც გაზიანებს, მე რაღაცა პირობებს დებ და რაღაცეებს აკეთებ, რომ არა მეც ამას აღარ გავაკეთებ და იგივეს აკეთებ. ანუ ამაზე ფიქრი მე დავიწყე და ახლოვებით ალბათ 20-21 წლის ასაკში. იმიტომ რომ მე მუშაობდი ძალოვნურ სტრუქტურაში იმ პერიოდში გამომძიებლად და საკმაოდ მძიმე კრიმინალთან მქონდა შემხებლობა. და სწავლობდი რა ფსიქოლოგიური პროგრამები ნასწავლი მაქვს მე. გამოსავლამდე პერიოდებში ვიკვლევდი ადამიანის ქცევით ნაწილს. ანუ რა იძულებს ადამიანს ესა თუ ის მოქმედება რომ გააკეთოს, ანუ საიდან აკეთებს. თქვათ გავაგზავნიდი ექსპერტიზაზე მოთხოვნას რომ ამ ადამიანის ფსიქიკური მდგომარეობა გამაგებინა, იქიდან პასუხი მოდიოდა რომ ჯანმრთელია და ამ დროს იქ ვიღაცას დუღრავს, ან ვიღაცას აყაჩაღებს და მან ცოტა პარადოქსი, ანუ გაუგებარი იყო ჩემთვის. თუნდაც მათი ასეთი მოქმედებები საიდან ხორციელდებოდა და თუნდაც ჩემი
იგივე ტანჯვის ნაწილი რაც იყო და იგივე თქვა სოციალური ნაწილი, ანუ რა მალაპარაკებს, საიდან ვლაპარაკობ, ანუ საიდან მაქვს ეს როლები მორგებული, აი ამას ვეძებდი რა. ასე მაძიებელი ვიყავი შეიძლება ითქვას. გამოსავალთან მოხდი ზუსტად აი ამ დინამიკაში რა, რომ ისევ დადგა რთული პერიოდი ჩემ ცხოვრებაში, კონკრეტულად ალკოჰოლთან მიმართებაში და ძალიან ცუდად გავხდი რა. იქ ურთიერთობაში კიდეც რაღაც ამერია ყველაფერი. მადლობას ვუხდი ნანიკო ხაზარაძეს, ძალიან დიდ მადლობას ვუხდი, ძალიან მაგრად დამიდგა გვერდზე. და მაგარი გოგოა. ეგ აუცილებელია რა, გვერდზე დაგიდგნენ სწორად. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ დამიდგა გვერდზე რას ნიშნავს? ანუ რას ნიშნავს და შემოტრიალდა და წავიდა. აი ეს არის მაგრად დადგომა გვერდზე. მაგრამ სანამ ეგ მოხდებოდა, მართლა გვერდში ხო გედგა, იმიტომ რომ ეგ პერიოდი მეც მახსოვს და ანუ ნანიკომაც იარა რაღაცებს ცდილობდა ჩართულიყო. მე. ხო? ხო და ნახე სულ მქონდა რა პასუხები რა, რომ ვინ ვარ მე, რა ჭირთ ამ ხალხს, ერთს მეუბნება, მეორეს აკეთებს, რატო ძალადობენ ერთმანეთზე, რა არის ეს ემოციური ტკივილი, აი ეს კითხვები სულ მქონდა. ფსიქოლოგია ასე თუ ისე რაღაცა შემხებლობა მქონდა მე რა, თან ადამიანებთან მანამდე მუშაობდი. არა მხოლოდ გამომძიებლად მუშაობდი, მე სპეცსამსახურებშიც მუშაობდი, საკმაოდ მაღალ თანამდებობებზე და იქაც ადამიანებთან მქონდა შემხებლობა და ნუ ამ პროცესებში ვიყავი ანალიტიკა, რასაც ქვია. ხო და გამოსავალში ცუდად რო გავხდი ერთ-ერთ კიდე ჯერზე. აი სტატუსი დავწერე Facebook გვერდზე. რომ მეგობრებო, იქნებ ვინმე არსებობდეთ ისეთი ადამიანი. არის ახლა ემახსოვრება რა ადამიანები, ვისაც ეს სტატუსი ახსოვს. მიშა კაჭკაჭიშვილი მაგალითად მაშინ შემეხმიანა, ბევრი შემეხმიანა მაგ სტატუსზე, მაგრამ ერთ-ერთმა ადამიანმა მომწერა ინბოქსში, ასე ვთქვათ, პირადში, რომ გამარჯობა ლევან, სტატუსთან დაკავშირებით მინდა გაგესაუბრო და თუ შეიძლება შენი ტელეფონის ნომერი მომწერე. დაახლოებით რაზე იყო სტატუსი? სტატუსი იყო, რომ იქნებ მეგობრებო, გქონდეთ რაიმე სახის გამოცდილება, რა არის ალკო მიჯაჭულობა, ან ზოგადად რა არის დამოკიდებულება, რა არის, იმიტომ რომ გარკვეული გამოცდილება მაქვს და იქნებ ერთმანეთს გაუზიაროთ. აი ესეთი სახის სტატუსი იყო. მომწერა მაგ ადამიანმა, მოვიკითხავ მაგასაც, მაინც ანონიმურობას დავიცავ და ჩვენი ანონიმური ძმა, ასე ვთქვათ, ხო, ესე ვიტყვი, გენაცვალე მე შენ. მე ვიცი და მოკითხავ აქედან. და მოდიო დაგირეკაო და გავისაუბროთ. კი ბატონო, მივეცი ნომერი და ამირეკა. მთხოვა რომ მისულიყავი რაღაც ოფისში, ამ ჩემთვის გაურკვეველ ბაქრაძის ქუჩაზე და მეორე დღეს ეს შეხვედრა შედგა და ამ ჩვენ მეგობართან ერთად კიდევ ერთი ცისფერ თვალება ოქროს ადამიანი გავიცან. კი ბატონო. რეზო წერტილი ღ. მოკითხვა მასაც საუკეთესოს უსურებ ყველას. და იყო როგორი საუბარი, იცი რომ აესო დამოკიდებულებაო საქართველოსისო არ არისო ჯერჯერობითო ესეთი სიცხადე არა აქვთო მოსახლეობას რა არისო რა და აი ჩვენო ეხლა რაღაცა გამოცდილება მივიღეთო სხვა უცხო ქვეყნებიდანო და არის დაავადებაო და გვინდაო რომ ცენტრი გავაკეთოთო უკვე გახსნილი იყო მაგრამ ნუ აი ფეხს იდგამდა რა ეს პერიოდი და დაგვეხმარეო ესე პირდაპირ ხო ეს დახმარება და მეთქი თქვენს დამეხმარეთ მეც დაგეხმარე ანუ რომ ეს რაღაცაო გავაჟღეროთ რომ რეზო თემას არ მალავს მე მგონი იმაში ისრაელში იყო რეჰაბში და ამიტომ ეს დახურული ცენტრის რაღაცა იდეები ქონდა ჩამოტანილი ხო ისრაელიდან ჩამოიტანა იქ მიიღო თვითონ გამოცდილება პრაქტიკული გამოცდილება და შენ ამ დროს აღარ სვამ? მე აღარ სვამ, მანამდე უკვე აღარ შემიძლია. აღარ სვამ და აღარაფერს აღარ შვები, იქცევი წესიერად, მაგრამ ცუდათა ვარ. ძალიან ფიზიკურად არიღებ, მაგრამ ცუდად. ფიზიკურად, მაგრამ ძალიან ცუდათა ვარ, რა, რაღაცა, ანუ ვერ ლაგდება რა ეს ცხოვრება, ანუ არ სახელებს ვერ ვარქმევ, რა ხდება. ხო და, ნუ დავინტერესდი.
რა პროგრამებით მუშაობთ, ვიკითხე, რა მეთოდებია, მითხრეს, რომ 12 ნაბიჯის ესე ფილოსოფიური სკოლაა, სულიერი პროგრამა, რომელიც არის ადაპტირებული ზუსტად ასეთი ტიპის ადამიანებზე. არის დაახლოებით 1 საუკუნის გამოცდილების პროგრამა, ჩართულია მთელი მსოფლიოს რაღაცა ყველა სეგმენტიდან ადამიანები და მაგარი შედეგებია. დავინტერესდი, მომეცით, გავიცნობ, მე უთხარი და გეტყვით პასუხს. მალევე უთხარი პასუხი, რომ თქვენ გვერდზე ვარ. და მოდი ერთად ანუ თვითდახმარების 12 ნაბიჯის პროგრამაზე იყო ჯერჯერობით ლაპარაკი. არა, უკვე ცენტრი იყო. ოკეი. ცენტრი იყო პარალელურად, უკვე არსებობდა თვითდახმარების 12 ნაბიჯის ეს ჯგუფები, მაგრამ ცენტრის გაკეთებაზე იყო საუბარი. რომელიც დაეფუძნებოდა 12 ნაბიჯის რაღაც პრინციპებს ალბათ რა. ხო, ეს სარეაბილიტაციო ცენტრები ზოგადად ძირითადად სოფლიოში 12 ნაბიჯის მინესოტურ მოდელს გამოიყენებენ, არა უშუალოდ ამ. აი, რო წაიკითხე და რო დათანხმდი, აი რა დაინახე მაგ პროგრამაში ისეთი რომ თქვი რომ კი მაგ პროგრამა ჩემთვის ძალიან ადვილი პროგრამა აღმოჩნდა, იმიტომ რომ ამ მანამდე წლების განმავლობაში სხვადასხვა სახის რელიგია იქნებოდა თუ იგივე ფილოსოფიური სკოლები რაღაცები მქონდა რა, ნაზიარები ვიყავი რა. იმდენად მარტივად ეწერა მაგ პროგრამაში 12 ნაბიჯის პროგრამაში ეს ყველაფერი რაღაც დაკონსპექტებულივით იყო და პლუს ზევიდან რომ აღმოაჩინე რომ ეს არის დაავადება, რომელიც მსოფლიო მაღიარა როგორც დაავადება. სანდრო, აი გულწრფელად ვამბობ, რომ ის დღე, კიდე მადლობა ჩვენს ძმებს, ის დღე ჩემთვის ჩემ ცხოვრებაში იყო ყველაზე ბედნიერი დღე, რომ პასუხი მომეცა რა არის ის, რაც მტანჯავს და ალბათ შვებაცა რა. შვებაც თავისთავად და მადლობა კიდევ ერთხელ მათ, მადლობა ნუგზარს მოვიკითხავ, მთელი გამოსავლის გუნდს მოვიკითხავ, იმიტომ რომ მართლა მნიშვნელოვანი ხალხია ჩემ ცხოვრებაში. ერთმანეთს გვერდზე დაუდექით ძალიან მაგრად. და ფაქტიურად ეხა გამოცდილება მივიღეთ ჩვენ ყველამ ერთად უკრაინელებიდან, პროფესორებიდან, ებრაელებიდან, ანუ ძალიან დიდი გადამზადებები გავიარეთ მაგ პერიოდში ყველამ ერთად. ის რომ რაღაცა მარტო ის არის რომ ჩემ თავზე გამოცდილება რომ გამოვჯამრთელდი, არა, ჩვენ ვსწავლობდით იმ პერიოდში ყველანი სხვადასხვა წყაროებიდან, ჩასვლები იყო, ჩამოსვლები იყო, შეხვედრები იყო, სემინარები იყო, ტრეინინგები იყო და ასე შემდეგ. და მაგის მერე გამოსავალმა დაიწყო უკვე თავისი სიტყვის და შენ დაიწყე გამოსავალში მუშაობა, მე მგონი დღის ცენტრში. თავიდან როგორ, ეხა პირდაპირ ესე მუშაობის დაწყება მე თვითონ რომ შემოეთავაზათ, არ არის მიზა შეწონილი. მე თვითონ მომინდა რომ მიმეღო ჯერ გამოცდილება, ჩემ თავზე გამევლო რა არის, როგორ მუშაობს, პარალელურად გადამზადებებს ვახდენდით, ვსწავლობდით და როცა მომწიფდა სამაგისოდ სიტუაცია, რომ მე უკვე უფლება მომეცა, რომ დამეწყო მუშაობა ოფიციალურად ადამიანებთან, მაგ პერიოდის მერე დღემდე, დღეის ჩათვლით, მე ადამიანებთან ამ საკითხებზე ვმუშაობ და კიდე სხვა მრავალ საკითხებზე. ხო და მოდი აი რომ შეგიძლია გაიხსენო პირველად რომ დაიწყე, აი ვინ იყო რა, პირველი кейსი ვისაც ემუშაوي რა. როგორ გახსოვს ეგ? შენ როგორი იყავი და იმის მერე რომ აი როგორ გაიზარდე რა, ანუ თავში სად არის ტიპი პირველად ვისაც დაეხმარა? თუ გახსოვს? როგორ იყო, იცი? ძალიან უცბად ბევრნი იყო. ხო, მიდიოდი, მე რაღაც ჯგუფებზე მე ვიჯექი ხოლმე შენ სადაც იყავი რა, ბევრნი იყვნენ. ესე მართლა ეხა ინდივიდუალურად კიდე დავიცავ რა, ესე ვერ გავაჟღერებ სახელს და გვარებს. ყველა ძალიან მიყვარს დღემდე და ყველა ძალიან კარგად მახსოვს. საკმაოდ ბევრი კარგად არის. კარგად არის და დღემდე ჩემი მხარდაჭერა მათ და გვერდზე დგომა. უბრალოდ ნახე, ძალიან სწორად უნდა გავიგოთ რასთან გვაქვს საქმე და როგორი მუშაობა არის საჭირო. იმიტომ რომ მე მესმის საზოგადოების, იმიტომ რომ მეც ვიყავი ის ნაწილი, რომელსაც არ გვესმოდა რაზე ვსაუბრობთ, რას ნიშნავს დამოკიდებულება, იმიტომ რომ ალბათ უფრო ეხა ძირითადად გონიათ რომ თუ რაღაცაზე მიჯაჭვული არ ვარ, მაშინ მე არა ვარ დამოკიდებული ადამიანი. ანუ აუცილებლობა უნდა იყოს იმისა, რომ მე მიჯაჭვული ვიყო რაღაცაზე, რომ ეს დაავადება ჩემში არსებობს. ეს ასე არ არის. არსებობს მშრალი ტიპის დამოკიდებული ადამიანი, რომელიც ძალიან გავრცელებულია,
სხვა სიმპტომები, გარდა მიჯაჭულობისა, მიჯაჭულობა არის ამ დაავადების ერთი სიმპტომი. ხო, ერთი სიმპტომი, ანუ ის რომ მე მიჯაჭული ვარ და აღარ ვარ მიჯაჭული, არ ნიშნავს, რომ დაავადება აღარ მაქვს. აი, აბა შენი დეფინიციით რა არის ეგ დაავადება? დაავადება, ჩემი დეფინიციით და იუნგის უფრო ვიტყვი, მეც მაგას ვეყნობი. იუნგს და კიდე ძალიან დიდ, მასტერებს და სპეციალისტებს მსოფლიოს მასშტაბით იძახიან და მე ვეთანხმები, რომ ეს არის სულიერი დაავადება და შესაბამისად ჭირდება სულიერი გამოჯანმრთელება. რას ნიშნავს სულიერი დაავადება? ამას როდესაც ვიძახით, რომ სულიერი დაავადება, ადამიანი ლინკავს ეგრევე რელიგიასთან. ხო. ანუ მოდით რა ერთი წამით რელიგია გავწიოთ რა ცოტა ხანი გვერდზე რა ნუ გონიათ რომ არ შეიძლება რელიგიის გაწევა გვერდზე რა ანუ ეს ფარისევლობაა რა ყველაფერი რა მინდა თქვა რა რომ ეს ფანატიზმი და ისე რაღაც ის რწმენა და დაჯერება თუნდაც რას ამბობს თქვათ ვინც არის ეს რელიგიური ხემძღვანელი თუ ასე ვთქვათ ღმერთი იქნება თუ რაღაც კერპი იქნება ის მაინც მოვისმინოთ ხო მე უსმენ ხოლმე კითხვას რა ეხლა ცოტა გადაუხვიე რა იყო თუ არა იესო ქრისტიანი და არ ყოფილა იესო ქრისტიანი მაგრამ ეხლა მოკაი სხვა თემაა თუ გაინტერესებს ანუ ქრისტიანობა რელიგიური ხო სულიერება სხვა რაღაცაა და რელიგია სხვა რაღაცაა რა ანუ ამას გულისხმობ და როდესაც ვამბობთ რომ ეს დაავადება არის სულიერი, ეს იმას ნიშნავს, რომ ზნეობრივი მორალური ნაწილი ადამიანში არის არასწორად ჩამოყალიბებული, ანუ ღირებულებები ადამიანში ზის ძალიან განადგურებულად. მე არ ვამბობ დამახინჯებულად და ცუდია ის ადამიანი. უბრალოდ ეს დაავადება ამას უზრუნველყოფს, რომ მასში ღირებულებები იყოს არასწორად ჩამოყალიბებული. თუნდაც მეგობრობა, სიყვარული, თანაგზნობა, მიმღებლობა, პატივისცემა და ასე შემდეგ, ხო? ეს ღირებულებები არის არასწორად ჩამოყალიბებული ადამიანში და შიშები აქვს, ბუნებრივია. და ბავშვობიდან აქვს ეს შიშები, იმიტომ რომ იზრდება დისფუნქციურ ოჯახში. რომლის მშობლებსაც ასევე არასწორად აქვს ჩამოყალიბებული ეს ღირებულებები. და არ იცის ამ ბავშვმა, საიდან უნდა იცოდეს, საიდან უნდა ვიცოდეს სუფთაფურცელი რო ვარ, რა არის მეგობრობა. საიდან უნდა ვიცოდე, ხო, რასაც უყურებ, ეს მგონია რომ არის მეგობრობა და რას უყურებ, ანუ მიდის სუფრაზე ჯდება ჭიქას უჭახუნებს ერთმანეთს კოცნი მოდის და აგინებს ანუ ეს არის მეგობრობა ხო არ არის ეს მეგობრობა ხო და აი მან მოდის უკვე ეს წინააღმდეგობა და ტკივილი გაუგებრობა და ტრამვა შესაბამისად და ტრამვაც ხო რა ძალიან ის არის რა ტრამვას ხო ვიძახით რომ ტრამვირებულები ვარ ტრამვირებულები ვარ სიტყვა ტრამვა ნიშნავს დაზიანებას ესე იგი ჩვენ ვიძახით რომ ვარ დაზიანებულები რა და რო კითხო ეგეთ ადამიანს რო იძახის რომ ტრამვირებული ვარ ბავშვობაში რა გაქვს დაზიანებული რა ხო იძახის რომ ტრამვირებული ვარ აი კითხე რომ რა დაგიზიანდა რა მან დაიბნევა ხო რა დამიზიანდა და ნუ საბოლოო ჯამში მივხვდებით რომ დაუზიანდა ფსიქიკა ოკეი ფსიქიკა კიდე ფსიქე არის ნიშნავს სულს ფსიქოლოგია ნიშნავს სულის შემეცნებას. და ნუ დღევანდელობაში ამოღებულია რა სამწუხაროდ ფსიქოლოგ სტანდარტული თანამედროვე ფსიქოლოგიიდან სულიერი ნაწილი ამოღებულია. და რანაირად არის ამოღებული თვითონ სიტყვა ფსიქოლოგია ნიშნავს სულის შემეცნებას. აი გითხო მე რო თავში ჩემი ფსიქოლოგიის ლექტორი ვახსენე ის ამბობდა რომ არ არის ანუ არ არსებობსო და იმასაც ძალიან უყვარდა 12 ნაბიჯის პროგრამა და ანუ სულიერების გარეშეო არ არსებობს. მეც კი არ შემიძლია რომ დავეხმარო ადამიანს. ხო და იცი რა მაინტერესებდა? ხო აი სული რა არის, სულიერება რა არის, ამაზე არის საჭირო საუბარი. იგივე 12 ნაბიჯის პროგრამა. და ესაც ბევრი მესმის, ძალიან ბევრისგან მესმის, ბევრი მომართავს პირადად მე, რომ გავლილი აქვს გარკვეული რაღაცა, თუნდაც 12 ნაბიჯის პროგრამები რეაბილიტაციები და საერთოდ ვერ ხვდება რაზე არის საუბარი. ანუ სულიერი პროგრამა რას ნიშნავს? ანუ ამას ვერ ხვდება. ან თუნდაც ეს ნაბიჯები რას აძლევს? როგორ უნდა გამოიყენოს ყოველდღიურ ცხოვრებაში? თუნდაც მე-12 ნაბიჯი, ან პირველი ნაბიჯი რას ეუბნება? როგორ მუშაობს ეს ყველაფერი?
მან სტომა უჭირთ. ოკეი. და ამაზე ცოტა მეტი არის სასაუბრო რა. ეთანხმები. ხო. აი, ერთი ის მინდა რომ თუ შეიძლება შენის ნებართვით რომ დაუბრუნდეთ აი რაღაცა რო ამბობდი რაღაცნაირ არაჯანსაღ თუ რაღაც ურთიერთობაში პრობლემა იმაში. აი ადამიანი ან მიჯაჭულობებზე რა რომ შეიძლება არ იყოს რაღაცა ნივთიერება ან ალკოჰოლი, ხო? მაგრამ პრობლემა ქონდეს მუდმივად ურთიერთობაში. კი. და შენი გამოცდილებიდან გამომდინარე, იმიტომ რამდენჯერ მიახსენე, ხო? აი, რა პრობლემა ქონდა ხოლმე შენ ამ ურთიერთობაში? აი, რანაირი შედიოდი, ან რისთვის და სად ზიანდებოდი და როგორი გამოდიოდი რა? და რატომ მიგაჩნია, რომ აი ეგ იყო რაღაცნაირი ისა რა? სიმართლე რო გითხრა, ჩემთვისაც ახლა ეგ არის რა, ანუ მან ვხედავ ძალიან კარგად ჩემს პრობლემურ ხასიათს თუ ტვინის ხასიათის დეფექტს რასაც ეძახიან რა, ანუ ჩემი addiction-ი ეხა მან ვლინდება კარგად რა. ხო, და შენი სად იყო? და რატო იყო ეს არაჯანსაღი? ბუნებრივია ურთიერთობა დამოკიდებული ადამიანისთვის, აი ძალიან რთულია. ძალიან, იმიტომ რომ საკუთარ თავთან არ აქვს ურთიერთობა და შესაბამისად ეხა საკუთარი თავი რო არ გიყვარს და პატივს არ ცემ და არ იცი რისგან შედგები, სხვა ადამიანს შესაბამისად ვერ ცემ პატივს. ეს არ არის არავის ბრალია, არც ჩემი არჩენი ბრალი არ არის, ხო? ასეთია მიმდინარეობა ამ დაავადების? ასეთია დაავადების, ხო, გამოვლინება, გამოხატულება ჩვენში, ოღონდ სხვა ადამიანში არა. მარტივი ფიზიკის კანონია, შენ რა ენერგიას დეცხარ, იმ ენერგიას იზიდავ. ეს მარტო ჩვენ დრო არ დაგვარალდეს. კაი, ცოტა ხუმრობით, მაგრამ იცი, ჭეშმარიტებაც არის. კაი. ნახე, ურთიერთობა არის ადამიანისთვის საჭირო იმისთვის, რომ ეს ღირებულებები, ისევ დაუბრუნდები, კარგად დაამუშავოს და ააშენოს. ეხლა, როდესაც ბავშვობიდან ხარ ტრავმირებული ადამიანი, განიცდი რაღაც ილუზიურ შიშებს, აი სიმარტოვეს, სიცარიელეს, შენ გინდა არ გინდა შენი ფსიქიკა და თავდაცვა ითხოვს ამ ყველაფრის გაყუჩებას. ამ ყველაფერს აყუჩებ რითი ემოციით. ოღონდ ის ემოცია, რომელიც გაყინული გაქვს, ვერ გააყუჩებ. ამიტომ გჭირდება მძაფრი ემოცია. რაღაც უფრო მეტი. მძაფრი, ხო, როგორიც არის, თქვათ, შეყვარებულობა. როგორიც არის კონფლიქტი, წყენა, ბრაზი. და ყველაზე კარგი ობიექტი ამისთვის არის ვინ? პარტნიორი. ეს ყველაფერი, ეს კომბო შეგიძლია რომ აქ კონდეს, ანუ რა, ამ ურთიერთობაში ყველაზე მაგარი წყარო არის მაგისთვის. ოღონდ ამას გაუაზრებლად ვაკეთებთ რა, ანუ ესე რომ მოთხოვნილება გიჩნდება, ანუ მარტო ვერ ხარ, ვერ ცხოვრობ, ეს სიცარიელე გაქვს, ეს ტკივილი გაქვს, შინაგანი ყრუ, ძალიან მძიმე, განგაში შფოთი და საჭიროება გიდგება, რომ ვიღაცა ყავდეს გვერდზე, რომელიც მინიმუმ გაკოცებს ლოყაზე. ტუჩზე თუ არა ლოყაზე. და ყველაფერი კარგად იქნება, გეტყვის ან რაღაც. ამოდი ერთად გავიაროთ ბუნებაში, რაღაცა რა, მზის ჩასვლას უყუროთ. და შენთვის ეს არის ტკივილ გამაყუჩებელი, ნარკოტიკი ერთგვარი, რომელიც აუცილებლად რაღაცა პერიოდის მერე იცვლის ფორმას, შინაარს, რატო? იმიტომ რომ შენი ბიოქიმიური მდგომარეობა ისევ უბრუნდება იმ ძველ მდგომარეობას. რაც არის ისევ ტკივილი, ისევ ეს შიმშილი რაღაცა გაუგებარი, მუდმივი, განგაში შფოთი და გონია რომ მე აღარ გიყვარს. როგორ შეიძლება ადამიანი გიყვარდეს და აღარ გიყვარდეს, ეგეთი რამე არ შეიძლება, ხო? ნორმატიულ სიტუაციაში. იმიტომ რომ სიყვარული ემოცია არ არის. არანაირად. რა არის? სიყვარული არის მდგომარეობა და ღირებულება არის. სიყვარული ემოცია თუ არის, მაშინ ესე იგი დროებითია რა, ყველა ვარიანტში, იმიტომ ემოცია დროებითია. სიყვარული თუ ჩვენ იმ სიყვარულზე ვსაუბრობთ, დროებითი არ არის, ხო? მუდმივია, მაგრამ იმ მუდმივ სიყვარულს უპირობო რაც არის. საჭიროა შევეხო და ვერ შევეხები თუ ტკივილში ვარ. ასე იგი ეს ტკივილი ჯერჯერობით უნდა ვიმკურნალო, მოვირჩინო, მოვაშუშო. მერე უნდა დავიწყო, თქვათ, შრომა, რასაც ქვია ურთიერთობა და არა სიამოვნება და ამ შრომის საფუძველზე მე მივალ იმ უპირობო სიყვარულთან.
მაგრამ ოჯახი იგივე თქვათ არაპარტნიორული ურთიერთობა, არამედ თქვათ მშობლებთან, დედმამიშვილებთან იმიტოა ეს ინსტიტუტი ოჯახი შექმნილი, რომ მიკროსოციუმი გექმნება, საშუალება გეძლევა შენ, რომ აი ღია სოციუმთან არა, ის გაფანტულად არა იმუშაო საკუთარ თავთან, მიკროსოციუმის შექმნის საშუალება გექმნება ოჯახის სახით, რომ ეს ყველაფერი დაამუშაო, ეს ღირებულებები, რაც არის უპირობობა, ანუ სიყვარული, პატივისცემა, მიმღებლობა და ასე შემდეგ. და დამოკიდებულ ადამიანს ამის რესურსი არ გააჩნია. მეგობრობაზე რა სიტყვი, იმიტომ რომ შენ რაღაცა ძალიან დიდი სამეგობრო წრით და ლევანი, რავი, მილიონი ადამიანი ირგვლივ და რაღაცა ხვდები რაღაც აი ამდენი ადამიანით გარშემორტყმული იყავი თუ არა მაინც მარტო და რატო ხდებოდა? მადლობა, მაგარი კითხვა. მოდი ჯერ აუხსნი მეგობრობთან ჩემს დამოკიდებულებას, რომ მე ცუდად არ გამოვიდეს, რომ ანუ მეგობარიც არის ღირებულება. რაღაცა ეტაპის მერე, პერიოდის მერე აღმოვაჩინე, რომ არსებობს სხვადასხვა სახის მეგობრები. ღირებულება, მეგობრობა შეიძლება ესე დაუყოს სხვადასხვა სახის მეგობრებად. ანუ ბავშვობის მეგობარი, სულიერი მეგობარი, საქმის მეგობარი, ჰობის მეგობარი, ხო? ანუ მე ვერ დაველაპარაკები ბავშვობის მეგობარს სულიერებაზე მაგალითად, მაგრამ ეს თუ არ ვიცი მე შეიძლება დავკარგო ის ბავშვობის მეგობარი, იმიტომ რომ რატომ არ მელაპარაკები სულიერებაზე მაგითო. ხო? აი პოინტი. ხო და დღევანდელობაში მე რა თქმა უნდა ისევ ძალიან მიყვარს ყველა ჩემი მეგობარი. დიდ პატივს, მაგრამ ნახე, კარგი კითხვა, ნახე შენი რა იყო, მარტო იყავი მანამდეც და აი ამდენ ხალხს რო იცნობდა გარშემორტყმული ყავს. მე ვამბობ, რომ მარტო სულები ვართ ჩვენ ადამიანები, მარტო ვიბადებით და მარტო გავდივართ. ჩვენ არ უჩდებით მეგობრებთან ერთად და ჭიქით ხელში და ცოლთან ერთად და რაღაცეები. მარტო შემოვდივართ, მარტო გავდივართ. ამიტომ ამის კარგად გააზრება და დანახვა საჭირო, იმიტომ რომ ნახე, ადრე თუ გიან ეძახიან დავკარგე მეგობრები, ანუ კონტაქტი აღარ მაქვს მეგობრებთან. რეალურად ესე არ არის. ის მეგობარი შენ რომელთანაც ფიზიკურ დისტანცირებაში ხარ, ის პირიქით შენ უფრო უპირობოდ გიყვარს. პირიქით თუ ვინმეს რჩევა რამეში ჭირდება, შეგიძლია უთხრა, რომ ახლოს რაც უფრო მოუშვებ ადამიანს, მით უფრო დიდი რისკია, რომ გატკინოს. და რატო? იმიტომ რომ შენ მეგობარს ვალდებულებას აკისრებ, ოღონდ ისე რომ არ უთანხმებ. და აი რაღაცა, რომ ჭირშიც უნდა დამიდგე და ლხინშიც უნდა დამიდგე. შენ დააკისრე ეს ვალდებულება, ის აზზე არ არის. და ის როგორც კი არ გისრულებს მაგ ვალდებულებას, შენ ეს როგორია და რაღაცეები რა. ის რა შუაშია, რა იცის იმაში რა დააკისრე. ამ მოცემულობით აი დღეს მეგობრობაში რომ შედიხარ, როგორც ურთიერთობაში, როგორ შედიხარ, აი როგორც ურთიერთობაში? სამეგობრო ურთიერთობას გულისხმობ რა, ანუ ესე ირჩევ ისევ ეგეთი კლასიფიკაცია გაქვს თუ აი სიყვარული თუ უპირობო სიყვარული არის და პასუხისგებლობა და მდგომარეობა, მეგობრობა რა არის? ანუ ეგეც ხა გულახდილად უნდა გიპასუხო მაგაზე. თუ მეკითხები დღეს როგორ ცხოვრობ, ხო? აი დღეს გიყურებ შენ რა და შენ ხარ ჩემთვის ეხლა აი რო გიყურებ ყველაზე ახლო მეგობარი. სხვა მეტი ეხლა ირგვლივ არავინ არ არის და არაფერი არ ხდება რა. აქ ჩვენი მეგობრები არიან რამოდენიმე და ანუ რასაც უყურებ და რაც მესმის ის არის. ის ეხლა ჩემ თავში რო არიან მეგობრები რა. იმ მეგობრების მიმართ ჩემი წარმოდგენები შეიძლება როგორი იყოს, იცი? განჟითი იყოს. და მე ამ ცხოვრების გზამ და ამგვარმა რავი, როგორც ვცხოვრობ დღეს, ესეთი პრინციპები ჩამაჭერინა რა ხელში, რომ არ ვიფიქრო, არ გამსაჯო, არ შევაფასო. თუნდაც 12 ნაბიჯის პროგრამა, კიდე სხვა ბევრი მეთოდებით ვცხოვრობ დღეს და პრინციპებით სამყაროს.
ამიტომ მე მეგობრებს უპირობოდ უდგები მიყვარს ყოველთვის მუდმივობაში არიან, ესენი სხეულში იქნებიან ფიზიკურად თუ გარდაცვლილები იქნებიან და მათი სულები რა თქმა უნდა რომ აკტრიალებს ყოველთვის, იმიტომ რომ ეს უკვე ის საკითხებია, რაც აი ამ გზაზე ნელ-ნელა ადამიანი აცნობიერებ და ის რომ მე ხა სურვილი მქონდეს რომ რაღაცა გავიდი აქედან და მეგობრები შევიძინო, ესეც ფანტაზიაა და ესეც ილუზიაა. და სამყარო თუ მე ამ მომენტში ვცხოვრობ და რასაც უყურებ, იმითი ვარ მადლიერი, ხა. სამყარო მეხმარება მე რომ მუდმივად ვიყო მშვიდად და ბედნიერად. ლევანი როგორ ძმა როგორია? ძმა? ხა. დედმამიშვილი? ხა. აუ დედმამიშვილი ძალიან საყვარელია რა, აი სულ ტკივა, სულ წუხს რომ რა შვება ის როგორ არის და სულ ვერ ელაპარაკება. იმიტომ რომ რატო და დედმამიშვილი ზოგადად ოჯახი რა, დედმამიშვილი მშობლები არიან, მე ვეძახი ყველაზე ძლიერი ტრენაჟორები. ერთმანეთს ვავარჯიშებთ, ერთმანეთის მასწავლებლები ვართ ყველანი. და თვლი რომ ძალიან კარგი დედმამიშვილობა გვაქვს, ძალიან კარგი ხარისხის საზღვარდაცული დედმამიშვილობა გვაქვს. ის რომ ეხა სოციალურად ჩვენ რაღაცა ერთად არ დავდივართ კინოში და ერთად არ ვხედავთ და სტეიქს არ ვჭამთ, ეგ ჩემთვის მეასე ხარისხოვანია. თორე ესე უპირობო სიყვარულში აბსოლუტურად ყველა მიყვარს, სანდრო. აბსოლუტურად ყველა მიყვარს და ძალიან მეშინია რომ დავკარგო ეგ სიყვარული. და მაგ სიყვარულს ვკარგავ რადოს იცი რომ ვინმეს გამსჯი. ეგრევე მეკარგება სიყვარული. ამიტომ მაშოროს ღმერთმა ჩემი რაღაცა აზროვნებით და განსჯით ხელმძღვანელობით. მაგას როგორ ახერხებ, ანუ როგორ აჩერებ მაგ განსჯის პრაქტიკებით. ოკეი. 8 წელია დაახლოებით პრაქტიკებში ვარ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც ფრთამოსხმული, რაღაც თავზე გვირგვინი მაქვს და ანგელოზი ვარ დავფრინო. ყველანაირი ხასიათის დეფექტები ადამიანური, რაც არის ყველაფერი ჩემშია, უბრალოდ არ მტანჯავს. თორე შეცდომებს უშვებ და ამ შეცდომებით ვითარდები. და ლევანი მამა ლევანი მამა არის როგორი მოსწავლე, იცი? ყოველთვის ვცდილობ უთხრა ჩემ შვილებს, რომ თქვენგან მე ვსწავლობ. მე კი არ ვასწავლი რამეს, მე რა უნდა ვასწავლო ვინმეს, როგორ შეიძლება რამე ვასწავლო, ანუ მე ვსწავლობ. შვილებისგან ვსწავლობ, ოჯახისგან ვსწავლობ, მეგობრებისგან ვსწავლობ. ეხლა ჩვენ რო გიყურებ, შენ კი არ განგჯი. შენ კი არ გაფასებ ეხლა სანდრო რომ გაიგორა სულაპარ, არა, შენ რო გესაუბრები, ჩემში რა ხდება, იმას ვაფიქსირებ. ამიტომ შენთან საუბრის დროს მე ისევ ვსწავლობ ჩემ თავს. ხო და მადლობა ამისთვის. და ასე ხო არ იყავი, ანუ შვილებთან ურთიერთობაში მანამდე რა, ანუ აი რაღაც პერიოდი ქონდა, რომ ლევანი მასწავლებელი ეხა და გარიგებთ მე ვიცი და ეს კონტროლი? ეგოცენტრული ლევანი? ხო. და მაგან რა მოიტანა რა? რამე გამოასწორე, ანუ რამე იყო ისეთი რაც გაწუხებდა, შეცვალე და გამოსწორდა? აი მაგაზე ეხა მაგ კითხვაზე ხო? რაღაცა შეიძლება ალბათ 7 წლის წინ მეთქვა, რომ აუ სანდრო მე მაგარი შეცდომები მაქვს დაშვებული და მაგარ ზიანს ვაყენებდი და რაღაცეები რა. აი მართლა გულახდილა თქვა რა და შენც იცი რა არის გულახდილობა რა. ჩვენ ის ხალხი ვართ, რომლებსაც რაიმე თუ გვაქვს ცხოვრებაში გაკეთებული იმისთვის გვაქვს გაკეთებული, რომ დღეს აქ ვიყოთ და ესე ვიყოთ. ამიტომ შეცდომა თვითონ თავისი შინაარსით ცუდი არ არის. შეცდომა არის ყველაზე დიდი მასწავლებელი. აი ესე უდგები მე დღეს. და ყველას ვეტყოდი რა მართლა რა, საშუალება თუ მაქვს, რომ თქვენი შეცდომები, რასაც უყურებთ თუ შეცდომები გაქვთ დაშვებული, ან თუ გეშინიათ რომ შეცდომები არ დაუშვათ. არის ყველაზე დიდი წინააღმდეგობა და ბარიერი თქვენი კარგად ყოფნისთვის რა. ანუ შეცდომა არ არის ცუდი, აი ესე ვიტყოდი რა, ანუ რისკი არ არის ცუდი. ანუ რამე შეცდომა არის, რომელიც არ სწორდება და ან ცუდია? შეიძლება როგორ უნდა განვიხილო, იცი რომ თუ მე ზიანი მიმიყენებია სხვა ადამიანისთვის, ფაქტობრივი ზიანი, ან საკუთარი თავისთვის. მაგრამ არა, ნუ ახაც არ ვიქნები რა, ანუ ეს ზიანის განვითარებს რა. კაი, ეხლა გადავიდეთ იმაზე, რომ
რაღაც პერიოდია მოკლედ გასული, მე მგონი კორონამაც გადაიარა, ხო? კორონას მერე პერიოდია. მერე გამოსავალთან ერთად ეს ქალების ცენტრი გახსენით და მაგის მერე უცბად სად არის ლევონი და ლევონი არის პორტუგალიაში უცბად. ხო და როგორ მოხდა ეგ? რა უძღოდა მაგას წინ? და ეგ რა ეტაპი დაიწყო მაგ პორტუგალიით რა? ხო, მანამდე ნეპალში ვიყავი, დავიწყე რა ეს რაღაცა მოხეტიალე ცხოვრება დავიწყე. ანუ მე ამ ტრანსფორმაციამ რა, რასაც ქვია მართლა ტოტალური ტრანსფორმაცია რა, ხელი გაუშვი რა იდეაში ამ ჩემ წარმოდგენებს, დათქმებს, ამ შიდა სისტემას რა, რომელიც მეუბნება, რომ ასჯერ გათვალე, ერთხელ გაჭერი და რაღაცეებს რა. და დავიწყე ცხოვრება უშუალოდ პრინციპებით, სულიერი პრინციპებით, მოდი ასე დავარქმევ. და არა ჩემი ემოციებით და აზრებით. ახლა მაგ გზაზე აი ვინმე ყავდა, ვიღაც დაინტერესებს, ახლა თუ შენ უნდა იყო ვიღაცისთვის ეგ ადამიანი, შენთვის ვინ იყო, ვინც გიდირებას გიკეთებდა რა ამ გზაზე? ამ გზაზე მე გიდირებას მიკეთებდა, დღესაც მიკეთებს ნუგზარი. ნუგზარის ზევით კიდე არიან და გავდივართ ბოლოში. თუ დასაწყისში აუცილებლად მე ანუ მარტო არ ხარ მარტო არაზრუს არ შეიძლება ჩემთვის ყოველ შემთხვევაში რომ ვიხემძღვანელო ჩემი თავით ეს იმას არ ნიშნავს რომ ეხა ყოველ ჯერზე ურეკო და აბა ეს ხნა თუ ის ხნა არა სწავლებას გულისხმობ რა ნუგზარიც გამტარი არის ამ სწავლების და ჩემთან გამოვიდა და მე კიდე გადავცემ ამ სწავლებას და არა ვთქვათ ეს რაღაცა სტერეოტიპულად ეხა მკითხე ყველაფერი და რასაც გეტყვის ის გააკეთე. არა, ესე არა. ამას ცოტა სიღრმეები გააჩნია, ხო? ეს მორჩილება, ესეც ღირებულებითი ნაწილია. და როდესაც მყარად დავდექი მე ამ დინებაზე, როდესაც მივხვდი, რომ მე უკვე გარისკვა ჩემთვის პირიქით განვითარების წყაროა და არა ის რომ მე ვაიმე რამე არ შემეშალოს და ვინმე არ შემაფასოს სუდად და რამე არ თქვან ჩემზე აი ამებს რომ გადავაბიჯე და ცოტა ალბათ ეს სულიერად გავიზარდე თუ რა მომივიდა არ ვიცი ესე ბოდიში თუ ამპარტავნულად ვიძახი დავიწყე ეს სპონტანურად ცხოვრება მიმოგზაური აღმოსავლეთში, იქაც რაღაცა ცოდნებს ვეზიარე, გამოცდილებას, პრაქტიკულს. მე დღესაც არ ვსაუბრობ თეორიიდან, ვსაუბრობ მხოლოდ პრაქტიკიდან, ანუ რასაც ვაკეთებ, იმას ვსაუბრობ და არა ჯერ ვსაუბრობ და მე შეიძლება არ გავაკეთო. რაც მუშაობს ჩემზე, იმას ვაზიარებ. და პორტუგალიიდან ერთმა ჩემმა მეგობერმა მოკითხვა მაგასაც, სასაული გოგოა, აი მართლა სასაული გოგოა, დამირეკა რა, რატო არ მოდიხარ პორტუგალიაშიო? რა ვიცი, რატო არ მოდიხარ პორტუგალიაში. რავი, გავხედე ამ ჩემ გუნდს და პორტუგალიაში რატო არ მოდიხარ? წავიდეთ პორტუგალიაში და წავედით პორტუგალიაში, წავედით და იქ რაღაცა პერიოდი ვიყავით, მე ისევ საქართველოსდან ჩამოვიდა კიდე ერთი ჩემი მეგობარი, ბევრი კოცნები და სიყვარული მას. და საქართველოში რატო არ მოდიხარო და რა ვიცი რატო არ მოვდივარ მეთქი საქართველოს ჩამოდიო რა აქო ეხა კაი რაღაცეებსო ჩვენ უზრუნველყოფთო რომ გავაკეთოთ სივრცეო ისო ესო და ჩამოდიო რა საქართველოს ჭირდებიო თუ რაღაც დაიხმარეო თუ რაღაცა მე ნუ დღესაც ჩემ თავს ვეხმარები იდეაში რა საქართველოს დავეხმარო მაგრამ ამ ჩემი თავის დახმარებით აღმოჩნდა რომ თურმე საქართველოში ესმით რაღაცეები და ძალიან მიხარია თუ რაღაცეები ესმით და გაიგეს. ხო, იმას ეგ დაინახე სხვადასხვა რაღაც ბოლო 3 წელიწადში როგორ შეიცვალა აი ეს რაღაც გამოჯამთელების დინამიკა რა ანუ ძალიან შეიცვალა. ხო, რა მონდომება განწყობა ადამიანების ნაწილში ხო? ძალიან გახშირდა მოიმატა ძალიან ცნობიერება გაიზარდა ბოლო წლის განმავლობაში არის სასაული მომატება. ანუ ერთი 30% მარტო ეხა ავარდა რა ბოლო წლის განმავლობაში. ეხლა განსაკუთრებით კიდე ეხა უფრო დაიწყება. ლევან, შენ აი რა შეგიძლია თქვა? აი ვის შეიძლება, ან ვის ეხმარება ლევან მათეთაშვილი? აი ვის? საკუთარ თავს. და მაქინან გამომდინარე? აზრი არა ვარ. არ ვიცი სანდრო. არ ვიცი, მაგრამ მეშინია მართლა შიში რამის თუ შეიძლება მქონდეს ეს არის რომ დავკარგო ღმერთი. ღმერთს მაკარგინებს ჩემში არსებული აზროვნება
და ეს აზროვნება, რომელიც არის ტენდენციური, სუბიექტური და რაღაცა თავისი ეგოს მოფხანითი რაღაცეებს, მანიპულაციებს ატარებს. თუ ჩემი ცხოვრება, გამოცდილება, მოქმედებები ვინმეს ან საუბარი ვინმეს ეხმარება, ძალიან მოხარული ვიქნები და მიხარია. და ის რომ მე ვთქვა რომ ეხა დავდივარ და ვიღაცა ადამიანებს ვეხმარებით, რითი უნდა დავეხმარო, რა ვიცი რომ დავეხმარო. ხო და ნახე, მაშინ შენი აზრით, აი ადამიანები რომლებიც ამბობენ რომ ლევანი დაგვეხმარაო, აი რა დაეხმარა? აი ჩემი ნაბიჯები, გადადგმული მოქმედებები, რომელსაც ვაზიარებ, გარკვეულად აი კონკრეტულად თქონთ რა, ძალიან საინტერესო ცხოვრება აქვს ლევანს. მე თვითონ ძალიან მომწონს ლევანის ცხოვრება, ანუ მომწონს ეხა ანუ საინტერესო, ანუ არ ვჩერდები. მოქმედებაში ვარ და ეს მოქმედებები არის ის, რასაც ვაზიარებ. რომ თქვა 5 წლის რო ვიყავი, ოპერაცია დამჭირდა, მე რაღაცა ისეთი ერთი სამსახური, მეორე სამსახური, მეშვიდე, მერვე სამსახური, ერთი ურთიერთობა ძალიან კარგ ადამიანთან, შვილები, მეორე ურთიერთობა, არანაკლებ კარგ ადამიანთან, მესამე ურთიერთობა, იქ ბევრი ურთიერთობა, ვაიმე, უწყინა, მიმწყინა. დავამამტრიეს იქ თავისი 90-იანი წლები და თავისი ხვდები სანდრო რა და მე აი ეს სულიერება და ეს რაღაცა ფეიქ სულიერება და მე ფეიქ ეგო და იქ რო გებძვიან რომ შენ მამას ამბობ რატო არ აკეთებ მივხვდი მთელი ამბავია რა სიგარეტს ვეწევი და გაიგეო მათთაშვილიო სიგარეტს ეწევაო და ვეუბნები რომ კოკა-კოლასაც ვცვამ ხოლმე თქო რა ანუ აი ხები აი უკიდურესობები რა სულ რა რომ რახან ამ თემებზე ვსაუბრობ მე არ შემიძლია რომ სიგარეტი მოვწიო ანუ ვიღაცა იქ კომენტარში დამიწერს ლანძღავს რა და რატომ ლანძღავ რა ანუ შენს დაწერე ან შენს ილაპარაკე რას მლანძღავ ან გადასკროლე რავი მაგრამ მესმის განა არ მესმის მესმის ძალიან კარგად მესმის რა მექანიზმია ანუ გარე სამყარო სად არის რა არის და რა უსამაშობს ჩემთვის ჩემი განვითარებისთვის ეგენი ავიღე მე ბუდიზმისგანაც ავიღე და სხვადასხვა სწავლებებიდან მათ შორის 12 ნაბიჯიდან აღებული მაქვს მაგრამ პრაქტიკოსი ვარ ვაპრაქტიკებ და პრაქტიკა რატომღაც გონიათ რომ აუცილებლად თავზე უნდა ვიდგე და ხელებზე უნდა ვიდგე რომ პრაქტიკაში ვიყო რა არ არის ეგ პრაქტიკა არა ეგეც პრაქტიკაა რა თქმა უნდა მაგრამ დილას გაიღვიძე 6 საათზე და წადი 20 კილომეტრი იარე მე ილოცე მე იმედიტირე მე ადამიანებთან გადი კონტაქტზე ოღონდ იმიტომ კი არა რომ ვიღაც გადამრჩენელი გახდი არა გააზიარე შენი ცხოვრება აი ეს არის პრაქტიკები და ამას ვაკეთებ და შეცნობებსაც უშვებ ხო მაგრამ ოკეია ვინმეს რამე თუ ეწყინა ჩემგან ან ჩემი მოქმედებებისგან თუ მიადგა ზიანი აი გულწრფელად გეუბნებით საერთოდ არ მქონდა გათვლილი რა აი საერთოდ არ მინდა არავის წენა და მაგრამ ის мотиваცია განზრახვა თუ ვინმე მოდის რომ დამეხმაურე ხო გააქვს რომ დაეხმარო ადამიანი თუ მოდის და ითხოვს დახმარებას რა თქმა უნდა დაეხმარო უნდა და წყალი დამისხიო რომ მეუბნება ახლა წყალი თუ მოდის დაუსხამ აუცილებლად და შედეგი რომელიც დადგება შეიძლება დაეხმარო შეიძლება ვერ დაეხმარო ეგეც ყველა ვარიანტი დახმარება ჩვენ ადამიანები ყველა ერთმანეთს ვეხმარებით არ არსებობს ადამიანი ან რაიმე ცოცხალი არსება დედამიწაზე რომელიც კანონზომიერებაში არ იჯდეს ვიღაცები ახლა რო შენ რო თქვი სიგარეტს ეწევა და კოკა-კოლას სვამს ლიმონი ეს ძალიან ბევრი ხო არ გამოჩნდა უცებ რაღაც ამ პატარა ქალაქში თუ ქვეყანაში რაღაცნაირი არ ვიცი ვიღაცები გაცისკროვნებული ადამიანების რომლებიც ამბობენ რომ აი ხა მე შემიძლია რომ შენ დაგეხმარო და რაღაც ბევრი ტიპი გამოჩნდა თითქოს და ეს კანონზომიერია ეტაპებია რა ამ ადამიანებს ხო არ გაუჩნდათ ეგ ისა რა ეგ დამოკიდებულება რაღაც ბევრი მელაპარაკება როგორ ავარჩიო არ ვიცი თუ რაღაც ალბათ უნდა ცადო არ ვიცი როგორ არის ამ გზაზე რა და fake აი როგორ უნდა გაარჩიო მაშინ ოკეი ეგ ვთქო ამ გზაზე ზოგადად რა ადამიანური გზა ქვია რა ბევრ არასწორ ადამიანს მიაკითხავ ეს ნორმალურია ბევრ არასწორ ადამიანს მიაკითხავ საბოლოო ჯამში ამ არასწორი ადამიანებთან კომუნიკაციის და პრაქტიკების ხარჯზე გენგრევა შენ ყალბი ეგო რომ გენგრევა მე შიგნით გებადება ჭეშმარიტი ხმა და ის ხმა მიგიყვანს ნამდვილ მასწავლებელთან და იქ დარჩი
ეს პროცესი გასავლელია. კიდე არის 4 პროცესი საფეხური რა შეიძლება დავარქვათ. თავიდან გაკრიტიკებენ, დაქცინიან, მერე გებრძვიან საბოლოოდ გაიმარჯვებ. ეს ცოდნები ყველა, ვთქვათ, ფილოსოფია და რელიგია იქნება ყველგან დევს. და ამას რომც არ წაიკითხო და არ ეზიარო, ავტომატურად მაინც გადიხარ. შენ ეს ოჯახში ის მიდის დინამიკა. მივხვდი აი ოჯახის წევრი თუდად გახდა ოჯახის წევრი გარდაიცვალა, მერე მეგობარი გარდაიცვალა, იქ რაღაც კანონზომიერება დაირღვა გონია რომ ის რაღაცა ამას გადიხარ რეალურად. მაგრამ ის გარდაცვალება ის კი არ არის რომ აიმე დედა ეს რა ტრაგედია დაგვემართა ხალხო, ანუ ეს ფარისევლობაა. მაგრამ ეს ფარისევლობაც კანონზომიერი არის, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ხახუნი არ იქნება. ნეგატიური მე იმისთვის მჭირდება რომ განვითარდე. იმიტომ რომ ნეგატიური თვითარდები და იმითი შეცდომებით სხვანაირად ვერ ვითარდებით და რა არის განვითარება ეს უკვე კიდე აი ჩემ კურსზე მობრძანდნენ ხალხოსანდრო ესა თქვათ ეგეც ხო რომ კურსზე რა ანუ რო გეკითხებოდი რომ აი ვის დაეხმარებით ხო მოდი მაყურებლისთვის გასაგები იყოს რა რომ ვიღაცას რო აინტერესებდეს რომ აი რავი, დამოკიდებულ ადამიანს, მის ოჯახის წევრს, მაგარ შეყვარებულს, ცუდ ურთიერთობაში მყოფს, რავი, სამსახურში თუ პრობლემა აქვს, ანუ სადამდე მიდის, აი ეს სოდნა შენი გამოცდილებით, ვის შეიძლება რომ დაეხმარო რა. ეს ჩემი საავტორო კურსი, რომელიც დაიწყება სავარაუდო თარიღს ვიტყვი, რომ ივნისის პირველ რიცხვებში, მაგრამ დაანონსდება ეს ყველაფერი და დავაკვირდეთ, რა ვიცი. ვადევნოთ თვალყური და გული. იქნება ნახე როგორი კურსია რა. ერთ ბრძენ ადამიანს აქვს ნათქვამი, რომ ყველაზე დიდი იარაღი არის ღიმილი და ტკბილი სიტყვაო. ეს კურსი იქნება ღიმილი და ტკბილი სიტყვა, რომელიც ადამიანებს ალბათ მისცემს თუ თვითონ სურვილი ექნათ ბუნებრივია მისცემს ახალი ხედვის საშუალებას გათავისუფლებას და სწავლას იმისა თუ რა არის ბედნიერება უპირობო სიყვარული და ტოქსიკური მიჯაჭვულობებიდან გათავისუფლების საშუალებას მიცემს ამ კურსზე მოხდება შერჩევა აუცილებლად ჩემი მხრიდან კურს დაესწრება ის კატეგორია რომელიც ქიმიური ნივთიერებებიდან გამოსული არის უკვე რაღაცა პერიოდი არ არის საჭირო რომ ქიმიური ნივთიერებები საერთოდ ყოფილიყო მათ ცხოვრებაში ეს იქნება დამოკიდებული თანადამოკიდებული თუ რაღაც ჯანსაღი ნორმატიული ადამიანი რა ეროვნების იქნება თუ რასაკის იქნება მაგას არ აქვს მნიშვნელობა უბრალოდ რომელსაც ის კატეგორია ვისაც აინტერესებს საკუთარი თავის სხვა მხრიდან დანახვა და გაცნობა და ეს რაღაცა არანაირი სირთულე მანდ არ იქნება პირიქით იქნება ღიმილი და ტკბილი სიტყვა ის რაღაცა დაკარგული სიყვარული რომელიც ესე უგონია რომ რაღაც დაუკარგეთ ამ დროს კი ვართ იმ სიყვარულში ყველა იმის რაღაცა შეხება და იმასთან ზიარება რა ანუ მაგ-კურსის მერე აი როგორი ხდება ადამიანი როგორ გახდება ან შენი სურვილი როგორია რა გაღიმებული რაღაც ორი რაღაცა არის საჭირო ადამიანის ბედნიერებისთვის. ერთი რომ დილას გიხაროდეს სამსახურში წასვლა, ამ მსახურება შეიძლება სამსახური არ კონდეს და სახლში იყო მაგ მსახურება. ეს რო გიხაროდეს და საღამოს რო გიხაროდეს სახლში დაბრუნება. აი ეს ორი კომპონენტი თუ გიხარია, მაშინ ბედნიერი ხარ. თან ძალიან მარტივი არის და თან ცოტა ხო და აი ამ კურსის საშუალებით ჩვენ ერთად ვინც დაესწრება ამ კურსს ვეცდებით რომ ეს შევძლოთ. მე მგონია რომ ძალიან საინტერესო ეგეთი კოლაბორაცია ელოდება ყველას
გამოსავლის და შენი. აუ ძალიან. აი ეს რაღაც მე მგონია რომ ეს კოლაბორაცია რაღაცით გავს შენი ცხოვრების წარსულს და გამოსავლის რა. რომ სადღაც ცალ-ცალკე დაწყებული, მე რაღაც ეტაპზე რო ერთად, მე კიდე რა თან ეს გამოცდილებები ხო რაღაც იდენტურია რა და მაგიტომ მომწონს რა. რომ მე რო შენ გიცნობდი აი ბევრი წლის წინ და იმ გარემოში მე მაძლევს აი იმის რწმუნებულობას რომ ხო ხდები რაღაც მნიშვნელოვანი მოხდება, ოღონდ მნიშვნელოვანი პრინციპებისგან არ გადახვევის ხარჯზე რა, ანუ ამის ხარჯზე კი არა. აი ამათთან ერთად რა. კი. ახლა არავის ჭკუას ვერ ასწავლი და ვერც რაღაცა ეს გზა არ მუშაობს ესე. ეს გზა მუშაობს მხოლოდ სითბოთ, სიყვარულით, პატივისცემის რაღაცა სწავლით, თანაგრძნობით და გაზიარებით რა. არავის ჭკუას არ უნდა ვარიგებდეთ რა. და ხანდახან ხო იცი ესე შენ რატო გვეჭუბები და რა აქვს ხალხო გურული ვარ, გურული. ესეთი ხმა მაქვს და რა გავა. არ არის ხალხო ეგ ჭუბი ძინავდი. არ ჭუბობ, არა ძალიან მიყვარს ყველა რა მართლა. კაი. მე მგონია რომ შეგვიძლია რომ დავასრულოთ ბოლოში გავედით ეს კარგი ანონსიც გამოგვივიდა ძალიან მალე ალბათ ხალხი უფრო მეტ ინფორმაციას ნახავს ხო და რა ვიცი ბოლოში წიგნს აუცილებლად გაჩუქებ მინდა ხოლმე სტუმრებს ვაჩუქო და ვჩუქნი წიგნებს და სუსუ ბოლოს აი ლევონმა რადგან გაბედე ქვია ამ პოდკასტს აი შენი მთავარი გამბედაო, შენ რა გაბედე ამ ცხოვრებაში? აუ, მაგარი ამაყი ვარ რა. იცი რა გავბედე? სულ ესეთ რაღაცას ვამბობ ხოლმე რა, თითქოს პარაშუტიდან ვარდები და პარაშუტი არ გაგეხსნა. და გეშინია რომ მიწაზე არ დაეცა, აი მიწა გამოაცალე და ჩაყევი, აი გავბედე. ჩავყევი და სასწაულში ჩავარდი რა. სადაც მიწა ჯერ არ არის, კიდე ჩადი. აი ის რაში ჩავარდი არის მართლა სითბო და უანგარობა რა და გამბედაობა რა. სიახლის მიღება რა და ისე მიღება რომ არავის დაბრალების გარეშე მიღება რა. არავის არაფრის დაბრალების გარეშე მიღება. ეს გავბედე რა და მადლობა სამყაროს არანაირ ლევან მათიტაშვილს მადლობა სამყაროს და თქვენ ყველას ვინც ამ სამყაროებში არსებობთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. გემშვიდობებით. კარგად.